Telekompania Dia უკვე Global TV-ში და ქართლის რეგიონში და მის ფარგლებს გარეთ განვითარებული სიახლეები, პოლიტიკური გადაცემები და გასართობი რუბრიკები მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი უკვე Global TV-ის საშუალებით იქნება. Dia-ში აცხადებენ, რომ ახალ ქსელში ჩართვის გადაწყვეტილება მათ ბოლო დროს არხის მიმართ საზოგადოების გაზრდილი ინტერესიდან გამომდინარე მიიღეს. Telekompania Dia ჩაერთო Global TV-ის ქსელის საოჯახო პაკეტში, რომელიც ფართოდაა საქართველოში გავრცელებული. Amastan ერთად ჩვენ იმიტომ გადავწყვიტეთ Global TV-ის ქსელში ჩართვა, რომ საზოგადოების მოთხოვნა იყო, რომ ტელეკომპანია Dia-ს გადაცემები ფართოდ ყოფილიყო საზოგადოებაში გავრცელებული. Დედაქალაქის და სხვა რეგიონების მსგავსად Dia-ს მაუწყებლობის ხილვის საშუალება Global TV-ის მეშვეობით ვერხვების დევნილთა ჩასახლებაშიც ექნებათ. დევნილები ტელეკომპანია Dia-ს დაფარვის არეალის გაზრდას მიესალმებიან. მნიშვნელოვანი იქნება, ჩვენს ბევრი ინფორმაციას გავიგებთ დევნილების შესახებ. Უფრო საინტერესოა, რომ რა იქნება და როგორ იქნება. Ai, mi tomar sai. Ai, televizit miigebt am. Ki, rogor tu ara, ra kan ra, ama quella svertsela erti da igive imas u aruqurep ara, saqiro una gardarto rats ke da ikidan upro sheileba raga saintereso raga gaigo. Amdromde Dia-s mauzqebloba mosakhleobas silknetis da sakabelo ksel Dia-s sashvalebit miezodeboda. Bolo periodshi telekompaniis ethershi regionis siakhleeb sazogadoba internet portal My Videos da ofitsialur webgverdis Dia-gis meshveobit etsnoboda. Dgheidan ki Dia-s nakhva sazogadobis imnatsilsat sheezleba, vits Global TV-s ქსელშია ჩართული.